Тбилисис центрში რამდენიმე საათის წინ მოკლული მამაკაცი ზვიად ჯაფარიძეა ვერცხლის ქუჩაზე სროლის ხმა თვითმხილველებმა დაახლოებით 6 საათისთვის გაიგეს მათივე ცნობით მამაკაც ავტომობილიდან ესროლეს ის ადგილზე დაიღუპა. შემთხვევის ადგილზე კრიმინალისტები წუთებამდე მუშაობენ. ქრონიკის ინფორმაციით გარდაცვლილი წარსულში რამდენჯერმე ნასამართლევია ის დაახლოებით 50 წლის იყო. მოკლულს დაზიანებები თავის არეში აქვს მიღებული. ვასილ დაბუნდაშვილი მუშაობს შემთხვევის ადგილზე და მას ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ. Верцхлис кучаза мацхоробლებმა гастролисმა და გაიგეს დაახლოებით 2 საათის წინ უკვე დადასტურებულად შეიძლება ითქვას რომ მოკლული ადამიანი არის ზვიად ჯაფარიძე ადგილზე შემთხვევის ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები უკვე მუშაობენ სამართალდამცველებმა რამდენიმე სათვალთვალო კამერიდან ჩანაწერები უკვე ამოიღეს მათ შორის ერთ-ერთი სასტუმრო სათვალთვალო კამერიდან და ერთ-ერთი ბინის გარე პერიმეტრიდან ასევე ქრონიკის ინფორმაციით ამ საქმეში ფიგურირებს საეჭო ავტომობილი საუბარი არის ვერცხლის ფორცვაგენზე საეჭო ავტომობილი სამართალდამცველებმა მცოლებმა უკვე დაათვალიერეს ჩვენი ინფორმაციით უკვე მომხდარ ყოველობასთან დაკავშირებით რამდენიმე ადამიანი არის გამოკითხული რაც შეხება გარდაცვლილს მოკლულ ზვიად ჯაფარიძეს მას ერთი ჭრილობა აქვს საცასროლი იარაღით მიყენებული თავის არეში ასევე ქრონიკის ინფორმაციით მოკლული არის რამდენჯერმე ნასამართლები მათ შორის ქურდობისთვის და ყაჩაღობისთვის გარდაცვლილი არის 1965 წელს 69 წელს დაბადებული მამაკაცი მას სახის არეში აქვს ერთი ცეცხლსასროლი იარაღიდან მიყენებული ჭრილობა გამოძიება მიმდინარეობს კვლელობის განზრახულობის და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვის მუხლებით მიმდინარეობს ყველა შესაბამისი საგამოძიებო ოპერატიულ ღონისძიებები შემთხვევის ადგილთან დაკავშირებით ყველა საეჭო ნივთის შემოწმება და შესაბამის ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს ასევე მიმდინარეობს შესაბამისი ექსპერტიზები და შედეგებთან დაკავშირებით გამოძიების ინტერესები და გამომდინარე მოგვიანებით მოგაწვით პოლიციის მანქანები იდგა და მეტი სხვა არაფერი არ მინახავს სროლის ხმათქვეშ არა ბავში გამოიყვანეს სკოლიდან და არაფერი არ ვიცი ანუ თქვენი მეზობელი არ არის არა ეს უბნელიც არ არის ნამდვილად. ანუ გარდაცვლილი ამუბნელი ნამდვილად არ არის. მეც ხუცები, პრობლემა მოხდა და მეც ჩემი ახლობლები ხვალები კი ტიმტო ჩამოვიდა. აგრეთ ხომ ბაჭა. ვინ არის მოკლული იცით? აი ვიცი, მო საიდან? არა, ხო არის. არა, ვისა შევიქრე კაცი მაგის ეს. არავინ არ იცნობს. არა, მე მოკვდი არა, არა ეს. რამდენიმე ვერსიაზე მუშაობს გამოძიება, მათ შორის ერთ-ერთი ვერსია არის შურისძიება. მე ხა ჩემს ოპერატორს გიორგი მაისურაძეს ვთქო, რომ გვაჩვენოს კადრში თუ რა ხდება შემთხვევის ადგილზე, როგორც ხედავთ აქ საპატრულო პოლიციის თანამშრომლები და ექსპერტ კრიმინალისტები ამ დრომდე ისევ მუშაობენ პერიმეტრის სამართალდამცველებს მთლიანად აქვთ გადაკეტილი და შიგნით ბუნებრივია ჟურნალისტებს შესვლის და მუშაობის შესაძლებლობა გასაგები მიზეზების გამო არ გვეძლევა მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით კი გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 2 მუხლით მიმდინარეობს საუბარი არის ასმერვე განზრახულობის მუხზე და ასევე იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებასთან დაკავშირებით ცხედარი ამ დრომდე ვერცხლის ქუჩაზე რჩება და მას პროზექტურაში სავარაუდოდ ცოტა ხანში გადაასვენებენ. მადლობა ვასილეს ვასილ დაბრუნდაშვილი იყო.